ბახვის სამი ჰესი განთავსებულია საქართველოში, გურიის რეგიონში, ოზურგეთის რაიონის სოფელ მთისპირში. ობიექტი მდებარეობს 70 კილომეტრის დაშორებით საქართველო-თურქეთის საზღვრიდან. ბახვის სამი ჰესი განთავსებულია მდინარე ბახვისწყალზე, რომელიც სათავეს იღებს აჭარა-იმერეთის ქედის ჩრდილოეთი ფერდობის 2600 მეტრის ნიშნულზე. ჰესის დადგმული სიმძლავრე 9.8 მეგავატია. ჰესის სათავე ნაგებობა წარმოადგენს კომბინირებული ტიპის დაბალწნევიანი პრაქტიკული პროფილის, წყალსაშვიან კაშხალს, დაბალზღურბლიანი გამრეცხი ფარითა და გვერდითი ღია ტიპის წყალმიმღებით, რომელიც შერწყმულია პერიოდული რეცხვის სალექართან. წყალსაშვიანი კაშხლის სიგანე ფუძეში 10 მეტრია, ხოლო მთლიანი სამშენებლო სიმაღლე 9.5 მეტრია. მდინარის მარცხენა ფერდზე, სათავე კვანძიდან სადაწნეო აუზამდე მოწყობილია 2600 მეტრის სიგრძის სწორკუთხა კვეთის ბეტონის დახურული დევიაციული არხი. აღნიშნულ ტრასაზე ხევების გადაკვეთაზე მოწყობილია ორი აკვედუკი. 492 მეტრის ნიშნულზე განთავსებული სადაწნეო აუზიდან გამოდის 920 მეტრის სიგრძის სადაწნეო მილსადენი. ჰესის შენობა განთავსებულია მდინარე ბახვისწყლის მარცხენა სანაპიროზე 295 მეტრის ნიშნულზე. შენობის სიგანეა 40 მეტრი, სიგრძე 70 მეტრი, სიმაღლე 12 მეტრი. ჰესის შენობა შედგება ორი ნაწილისაგან. პირველ ნაწილში განლაგებულია ძალოვანი აგრეგატები და ჰიდრომექანიკური მოწყობილობები. მეორე ნაწილში განთავსებულია საწარმოო ტექნოლოგიური ნაწილი. ჰესის შენობის მიმდებარედ განთავსებულია 35 კილოვოლტიანი ღია გამანაწილებელი ქვესადგური, რომლის მეშვეობითაც გამომუშავებული ენერგია გადაეცემა 3.6 კილომეტრის სიგრძის 100 კილოვოლტიან საჰაერო ელექტროგადამცემ ხაზს ბახვი-კასკადს.